როგორი უნდა იყოს სახალხო დამცველი, რა მიმართულებებზე უნდა გაამახვილოს განსაკუთრებული ყურადღება? Ბოლოდ როინდელი, ასე ვთქვათ, პრობლემების გათვალისწინებით, რაც სასჯელ აღსრულების სისტემაში გვაქვს, რა თქმა უნდა, ამ საკითხებს უნდა მიაქციოს ყველაზე მეტი ყურადღება, პატიმრების უფლებების დაცვას. ეს არის ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე და შემდეგ შეიძლება უკრავ. აი, ყველა პიროვნება, რომელიც უჩივის ამა თუ იმ რაღაც მასის ზეწოლას და ჩაგროას განიცდის, აი რომ იმართავს სახალხო დამცველს, რომ იმან ყველა შემთხვევაში დაეხმაროს. ეს იქნება რელიგიური თვალსაზრისით, ეროვნული თვალსაზრისით. რაღაც უმცირესობები ხომ არის ამ ქვეყნად, ბევრი სხვადასხვანაირი. მე მაგალითად ძალიან არ მომწონს ეს ფერადი ხალხის შემოსვლა და იმის უფლებებს რო თხოულობენ, მაგრამ მე არ ვიცი ეს საქმე და ამიტომ მაგაზე ვერაფერს ვეტყვი. ნებისმიერი ადამიანი უნდა დაიცვას. ყოველ შემთხვევაში უნდა ეცხადოს, ანუ უნდა იაქტიურას ძალიან. დიახ, და აი რამდენად მნიშვნელოვანია კონკრეტულად თქვა სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვა თქვენთვის? ჩემთვის უფრო კონკრეტულად, ჩემთვის რა ვიცი, უმნიშვნელოც არ არის. განსაკუთრებით დევნილებზე უნდა გაამახვილოს ყურადღება, ვისაც ძალიან უჭირს და სოციალურ ფენას უნდა მიხედოს. ისედაც გასაგები ან სახალხო დამცველი არის, მე ვთვლი ყველაზე ისეთი არასწორი და არაჯანსაღი სიტუაცია ალბათ ციხეებში და სასჯელ აღსრულების სისტემაში ალბათ. დანარჩენი საზოგადოებრივი სიტუაცია გამომდინარე და ამიტომ ვთვლი რომ უნდა იყოს სამართლიანი და რასთავარი თავისი აზრი უნდა გააჩნდეს და უნარი იმისი რომ დაამტკიცოს სათანადო ადგილებში ეს თავისი აზრი რა. არის ახლა ამჟამად ციხეებში, რომლებიც მძიმე ავადმყოფები ყავთ დაკავებულები, რომელსაც არც სიარული შეუძლია, არც არაფერი აბსოლუტურად. საწოლზე მიჯაჭულები არიან და ყავთ ისინი. და აი ესეთი საქმეები უშუალოდ პირველ რიგში უნდა იყოს განხილული და განთავისუფლებული ასეთ პატიმრები. მიუხედავად იმისა, მე არავინ არ ყავს აბსოლუტურად. და ღმერთმა მანშოროს, მაგრამ ძალიან ბევრს ვიგებ და მესმის ახლობლებში და სამეზობლოში. და უმცირესობების უფლებები რამდენად უნდა იყოს დაცული თქვენი აზრით? უმცირესობების უფლებებს ჯობია საერთოდ ხმას არ ეღებნე რა უმცირესობები. საერთოდ საზოგადოებიდან უნდა განერიყონ. აი ვის უფლებებს უნდა იცავდეს უფრო განსაკუთრებულად? ყველა უფლებას, არა მარტო პატიმრების, არამედ დაჩვეულებრივ მოქალაქეებს უფლებებს, ყველა უფლებას მე იცავდეს.